ხოდა პირდაპირ ვიტყვი რა ბიძინა ივანიშვილო რისი მიღწევა გინდა ეს ჩვენი ქვეყნის შულები არ არიან ეს ახალგაზრდობა რომელსაც დაძდევ შენი კრიმინალებით პოლიციელების ფორმა რო ჩააცვი რისი მიღწევა გინდა ამიხსენი ვინმე გინდა რომ დაასახიჩ რო რა სითხოს ეს ხალხი ეს ახალგაზრდობა რა სითხოს წართმეულ არჩევნების თავიდან ჩატარებას ევროკავშირთან ურთიერთობის აღდგენას იმ პერსპექტივას რომელიც წაართვი შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობის წარწმევას რომელიც გადაკეტე და ითხოვს იმას რომ საქართველოს იყოს დამოუკიდებელი და თავისუფალი და არ იყოს რუსეთის მონა და შე რა გინდა ამიხსენი რომ ეს ყველა ეს ადამიანი თავისუფალი მოქალაქე გამოვიდეს და შეჭკვაზეია როს არ გამოვა ეს ამბავი არავითარ შემთხვევაში არ გამოვა არც გამოსულა არასდროს ამ თავისუფლებას ვერანაირად ვერ ესე თქვა მოკრიბავ ვერანაირად ვერ გააკონტროლებ ამიტომ ბრძოლა იქნება ბოლომდე მშვიდობიანი და პროვოკაციების დაგეგმვა შეეშვით ეს ხალხი პროვოკაციას არ აყვება გვაქვს ინფორმაცია რომ აპირებთ რაღაცების გაკეთებას ბატონ მამუკა რას გულისხმობთ ამის უფლებას არ მოგცემთ რას გულისხმობთ ბატონ მამუკა რა პროვოკაცია ამ ადამიანების თავში ბიძინა ივანიშვილის თავში, რომელშიც მოიხარშა, რომ საქართველოს კონსტიტუციურად გადატრიალებაში მოეხდინა და მოეხვედრებინა და რუსეთს ესე თქვა ლანგარზე მიართვას. სხვა ბევრი რამე აქვს კიდე მათ ჩაფიქრებულები. ამიტომ ეს ხალხი არის მშვიდად აქ. ითხოვს ერთ რამეს, ახალ არჩევნებს, სამართლიან არჩევნებს და მერე ახალი არჩევნების მერე აღდგება ურთიერთობა ევროკავშირთანაც. ახალი ურთიერთობა ტრამპის ადმინისტრაციასთან და ასე შემდეგ. აქ მომინდა თქვა, დღეს მოვისმინეთ აი არ ვიცი რობოტი პრემიერ-მინისტრის, ამ ვითონ პრემიერ-მინისტრის, ამ არალეგალი და ესე თქვა იმ უკანონო პრემიერ-მინისტრის ესეთი ფრაზა, რომ რასაც გვეთქვის პრეზიდენტი ტრამპი, იმას გავაკეთებთო. ეხლა როგორ არის? ძალი ფეხი აღარ არის უკვე თუ ფეხის წერემზე გახართ. თუ როგორ არის ეს ამბავი? სად არის თქვენი ესე თქვათ ღირსები ციარული ეს უღირსოთ ქვეყნის რუსეთში შეყვანა როგორ გინდათ ამიხსენით ამიტომ მეგობრებო მინდა გითხრათ რა ყველას ეხა ვით პროტესტია თბილისში ბათუმში ხაშურში გაგვაოცა ხაშურის გამოსვლა ნამდვილად ოზურგეთში ზუგდიდში მაგრად იყავით თელავში მაგრად იყავით არავინ არ შეგაშინოთ განსაკუთრებით საჯარო მოხელეებო თქვენია ეს ქვეყანა თქვენია ბიუჯეტს და ფულს კახაკალაძე კი არ გიგირიგებთ ჩვენი გადასახადებიდან გეხდება თქვენ ფული ამიტომ ეს კარგად იცოდეთ არავის არ მიცოდეთ უფლებას თქვენი დაჩაგვრის არავის აქვე მინდა თქვა სამაუწყებლო ტელევიზია საზოგადოებრივი არხი გახსენით საზოგადოებისთვის მილიონები გვაქვს ჩადებული მილიონები და 2% არ უყურებს თქვენ არხს იმიტომ რომ გადაქცეული ეს არხი პარტიის პროპაგანდისტულ არხად ქართული ოცნების რომელიც თავს ახოს ქართველებს საზოგადოებრივ რაზ კი არა და თავისუფლებაზე კი არ ლაპარაკობს რუსეთის პროპაგანდით არის დაკავებული და გუშინი ყო ერთ-ერთი დღე როცა რეიტინგი აგეწიათ რატო იმიტომ რომ ნამდვილი ხალხის ხმა გაისმა იქ ამიტომ მოგიწოდეთ თქვენ ასევე მოუწოდებ იმედის ფლობელს და რუსთავის ფლობელს ჟურნალისტებს გახსენით არხი მოიწვიეთ ეს ახალგაზრდები ალაპარაკეთ მშვიდად გაიგოს ხალხმა რასთან აქვს საქმე ამ ქვეყანას ბიზნეს კი არა არავის არ გავატანს ეს ხალხი არავის ამიტომ ჯობია რომ აი ეს მშვიდობიანად დაამთავროთ გამოხვიდეთ ხვალ გამოხვიდეთ დაიწყოთ მოლაპარაკება ახალ არჩევნებთან დაკავშირებით თორე ძალიან ცუდად დაამთავრებთ და ცუდად დაამთავრება ის კი არა რომ ვიმე შემოგივარდება და ერთი სული გაქვთ რომ ვიღაცა შემოვარდეს და მე თქვათ რომ გადატრიალება და ეს არ მოხდება დაამთავროთ ცუდად საქართველოს კანონმდებლობით ახალი სასამართლოთი და ყოველას მოგეთხოვებათ პასუხი ქვეყნის ღალატისთვის ქვეყნის ბიუჯეტის ღლეტისთვის იმ კორუფციისთვის რაც თქვენ უკვე წლებია აკეთებთ და აქვე მინდა ვთქვა ძალიან ბევრმა ბიზნეს კომპანიამ საბანკო სექტორმა გამორჩეულად ორმა ბანკმა დააკეთა უჩვეულო განცხადება იმიტომ რომ ლარის კურსი ეკონომიკა ჩამოკიდებულია საბანკო სექტორზე ამ ხალხის კეთილდღეობა და ყველა უნდა გავაფრთხილდეთ
რომ რამე არ მოუვიდეს ეკონომიკას. მაგრამ იმდენად ცუდად არის საქმე, რომ აი ესეთმა კონსერვატიულმა ინსტიტუციებმაც გააფრთხილება და განცხადება გააკეთეს. იმ ყველა დიდ ბიზნესმენს, რომ უნდა კომპანიას რომაც პასუხისმგებლობა გამოიჩინა და განცხადება გააკეთა. დანარჩენები სად ახართ? აქ ეკონომიკაზე ვსაუბრობ ჩვენ. დანარჩენებსა თქვენი შვილები აქ ხვდებიან მე. ყველა კარგად ესმის ვიზა ვლაპარაკობ ახლა. თქვენი შვილები აქ არიან. თქვენ სად ახართ? თქვენ სად ახართ? განცხადება გააკეთეთ. გააკეთეთ რუსეთში გინდათ თუ ევროპაში გინდათ? ყველა ისვენებთ ევროპაში. ყველა დადიხართ მოგზაუროთ, პარტნიორები ევროპელები გყავთ. კარგად ახართ და ამ დროს ხმას არიღებთ, ეგრე არ გამოვა. ესე არ გამოვა პირდაპირ გეუბნებით. ეს არ არის რუბიკონი გადალახულია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომლის დახმარებითაც დგას ეს ქვეყანა ფეხზე, ჩვენი ჯარი დგას ფეხზე, ჩვენი შეიარაღება, ჩვენი უსაფრთხოება გუშინ გამოვიდა სტრატეგიული პარტნიორობიდან. ეხლა ვიდრე ორი ესე თქვათ აზრი მაინც მოეკითხება, ორი წიანდების კითხვა მაინც ვიცის. ძალიან კარგად მიხვდებით რა მდგომარეობაშია დღეს საქართველოს ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ბანდამ რა მდგომარეობაში ჩააგდო ქვეყანა. აი გახსნილი, ესე თქვა დათვის გახსნილი პირის დაუცველად დატოვა საქართველოს. ევროკავშირი ჩახსნილია, შეერთებული შტატები ჩახსნილია. გამოსავალი რა არის? გამოსავალი არის ქართველი ხალხის უდრეკინება, ის რომ აქ ჩვენ არავის არ დაუთოთ ამ თავისუფლებას, რომელიც წინაპრებიდან მოდის და რომელიც 34 წელია ამ რუსთაველზე წლება და ყველა ოჯახში და ყველა საქართველოს ყველა მოქალაქის ღირსეულ მოქალაქის ერთადერთი საამაყო რამეა დამოუკიდებლობა და თავისუფლება ჩვენი ქვეყნის და მოქალაქეების, ამას არავის არ დაუთმობთ. ამიტომ დროზე მოეგეთ გონს, ბრძოლა იქნება მშვიდობიანი, ბრძოლა იქნება ბოლომდე საქართველოს გამარჯვებამდე. ეს ქვეყანა იქნება დამოუკიდებელი, თავისუფალი და ეს არაჩვეულებრივი ახალგაზრდობა. ეს არაჩვეულებრივი ახალგაზრდობა მოვა ხელისუფლებაში და ააშენებს ძალიან მაგარ ქვეყანას ჩვენი დახმარებით. აი ესე იქნება ეს. კი ბატონო, ბატონ მამუკა, თქვენ ახსენეთ ჩვენი პარტნიორები და აუცილებლად მინდა კითხოთ ბალტიის ქვეყნების გადაწყვეტილებაზე, რომ კონკრეტული სანქციები დაწესდეს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ. ეს შესაძლოა თუ არა გახდეს წინაპირობა, რომ სხვა ქვეყნებმაც ინდივიდუალურად მიიღონ გადაწყვეტილებები კონკრეტულ პირებთან დაკავშირებით და დასანქცირდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები? ბალტიის პირეთის ქვეყნები, ეს საბჭოთა კავშირის შემავალი რესპუბლიკა არ ეგონოს ვინმეს. ესენი არიან ევროკავშირის წევრი დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფოები. როცა სამი ესეთი დამოუკიდებელი ევროკავშირის იღებს სანქციას და მათ მინდა მადლობა გადაუხადოთ, იმიტომ რომ არავის დასანქცირება არ მიხარია მე, არ ჩვენი, არც ერთი მოქალაქის, მაგრამ იმ ადამიანების, რომელიც ღალატობენ ქვეყანას, მათი ადგილი მარტო სანქცია კი არ არის. ისე უნდა გასამართლდნენ სამართლიანი სასამართლოს წინაშე. მათ უღალატეს ქვეყანას, უღალატეს ქვეყანას, იზოლაციაში მოაქციეს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი მომავალი და ჩვენი პერსპექტივა. ამ სანქციას მოყვება სხვა ქვეყნები, გარანტიას გაძლევთ და მოყვება შეერთებული შტატების შეერთებულმა შტატებმა. იმიტომ მოხსნა სტრატეგიული პარტნიორობა ჩვენ ურთიერთობაში, რომ შემდეგი ნაბიჯი იქნება ძალიან მკაცრი სანქციები. და თავისთავად დააბრალოს ბიძინა ივანიშვილმაც და აიმ ესე თქვათ მოლაპარაკე თავებმა, რომელსაც სული ამოუღო ბიძინამ, სული თოჯინებად გადააქცია და მე ისურის. და ახლა კიდე მე ერთი რამე თქვა, პრეზიდენტის ინსტიტუტის ესე გამასხარავება არის წარმოუდგენელი რაღაცა, რაც ბიძინა აკეთებს. ეს ექსპერიმენტები ჩაატაროს იქ, სადაც ატარებდა თავის გარემოცვაში ამ ქვეყანას. ეს ექსპერიმენტები არ ჭირდება და არც არავინ არ გაუტარეს ამ ექსპერიმენტებს. სამწუხარო ის არის, რომ ჩვენთან ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული სამოქალაქო საზოგადოება და ამიტომ ისარგებლა, იქ ხელფასები დაურიგა, იქ რაღაცა ვითომ ვიღაცას დაეხმარა და გააჩუმა მთელი, ესე თქვა, მთელი პლეიადა ადამიანების გააჩუმა თავისი რაღაცა ხთამის და ესე თქვა პოლიტიკური კორუფციით. მაგრამ ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს ვერავინ ვერ გააჩუმებს. იცით რატო? ვიტორ ესენი არა კონკურენტუნარიანი თავისი შრომით, თავისი სწავლით დამდგარი ფეხზე ახალგაზრდობა. ესენი არ დაუთმობენ არავის არაფერს და მე ვიდგები ამათ ერთად ყოველთვის ბოლომდე
ბოლომდე ვიდგები იმიტომ, რომ ამ ქვეყანას აქვს დიდი პერსპექტივა, ამ ქვეყანას დიდი პერსპექტივა გამარჯვების, იყოს ძლიერი ქვეყანა, იყოს ფეხზე მდგარი სერიოზული ეკონომიკით, ეხლა ეს აი 100 წელიწადში რომ ამბავი ხდება, ის ხდება ეხლა დღეს საქართველოში. და როცა ამდენი ხალხია გამოსული, ხო დაფიქრე, ამ რო ის რა ქვია რობოკოპია თუ გადაცმული ესენა ხარება ვინ არის, ნუ გადამრიეთ. ვინ არის ხარება? როგორ შეიძლება ხარება იდგეს აქეთ და მთელი საქართველოს ქუჩაში? როგორ შეიძლება ეს ამიხსენით? როგორ შეიძლება დავარდნილ ახალგაზრდას ციხს ურტყამდე და გამოდიან პოლიციელები და ისე შემთხვევები ხართ თქვენ? შემთხვევით მოსული ადამიანები ხართ თქვენ? საერთოდ შემთხვევითობები ხართ თქვენ საერთოდ? ამიტომ არაფერი არ გეპატრიება თქვენ, არაფერი. ყველაფერს მოგეთხოვებათ. ისე რომ ყველაფერი მაგრად იქნება, მინდა ყველა ადამიანს, ვინც ახლა გვისმენს, მაგრა დგომა უსურვო, სიმტკიცე გჭირდება, ამ ბრძოლას მივიტანთ მშვიდობიანად გამარჯვებამდე.